გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვინდა მოგიყვე ძალიან საინტერესო შემთხვევის შესახებ. ეს შემთხვევა შეეხება ასეთ რაღაცას. შეიძლება თუ არა ალკოჰოლის დალევის დროს მედიკამენტების მიღება. Ну, это хотя ძალიან ცნობილი ფაქტია და ძალიან ბევრმაიცის, როცა შენ სვამ ალკოჰოლურ სასმელს, მედიკამენტების მიღება საფრთხილოა. Საფრთხილოა, იმიტომ რომ ამას შეიძლება ახდეს ძალიან სერიოზული გვერდით ეფექტები და დღეს მე გეტყვი ერთ-ერთი მათგანი შესახებ და ყურადებით მომისმინე. Აბა დავიწყოთ. Ახლა როგორი რაღაცა არის, ანუ მოდი შეგეტყვი რა ხდება, როცა შენ ალკოჰოლს სვამ, როცა შენ ვიღებთ ალკოჰოლს, ახლა უკვე ჩვენ სხეულში შემოაღწევს უკვე ეთანოლი და მერე აი ეს სპირტი ახლა უკვე გარდაიქმნება ალკოჰოლ დეჰიდროგენაზის მიერ აი ამ ნივთიერებად და ამ ნივთიერების სახელი არის აცეტალდეჰიდი. აი მოხსენ ამ ნივთიერების სახელი. Мере эс ацеталдехиди ай ам ферментис мер მე გიჩრო აი ეს ფერმენტი ცოდე მას ქვია ალდეჰიდის დეჰიდროგენაზა გარდაიქმნება უსაფრთხო ნაერთად და ეს არის აცეტატი. Თუ დააკვირდი ახლა ხშირა დაინახე დაინახე ის რომ ამ კასკადში ჩვენი ღვიძლი ცდილობს რომ აი ეს მიღებული ალკოჰოლი რაც შეიძლება უსაფრთხო ნაერთად აქციოს ხო? Მაგრამ ამ გზაში ერთ-ერთი მონაკვეთი არის აი ეს ნივთიერება მას ქვია აცეტალდეჰიდი. ეს ძალიან ტოქსიკური ნივთიერებაა ჩვენი სხეულისთვის და ჩვენ ვცდებით რომ ის რაც შეიძლება დროულად, რაც შეიძლება მალე, რაც შეიძლება სწრაფად მოიშოროთ აი ამ ფერმენტის მიერ, ხვდები? Თუ ეს ფერმენტი მუშაობს, შენ მას მოიშორებ და თუ ეს ფერმენტი არ იმუშავებს, შენ აცეტალდეჰიდს ვერ მოიშორებ და თუ ვერ მოიშორებ, ამ შემთხვევაში შენ გივითარდება ალკოჰოლისთვის და ნაბახუსებისთვის დამახასიათებელი ნიშნები. ნახე ხერ ხდება ზოგიერთი ადამიანი რახან ძალიან დამოკიდებული არის ალკოჰოლზე და ვითარდება ქრონიკული ალკოჰოლიზმი ვერ ახერხებს თავის დანებებას ალკოჰოლის მიღებისგან. ხო და ამიტომ ჩვენ ასეთ პაციენტებში ვიყენებთ მედიკამენტს რომელსაც ქვია დისულფირამი. ეს არის მედიკამენტი რომელიც შეიქმნა ასე რომ ვთქვათ სულ სხვა მიზნით, ის შეიქმნა თავიდან მუნის წინააღმდეგ იდეაში, მაგრამ მე აღმოჩნდა თურმე ის მუშაობს არა მუნის არამედ ალკოჰოლის წინააღმდეგ ძალიან კარგად. ხო და ეს დისულფირამი ეს არის მედიკამენტი რომელიც უმთავრესი ამოცანაც არის ის რომ ვინც სვამს ალკოჰოლს მას გაუჩინოს ზიზღის შეგრძნება ალკოჰოლის მიმართ რომ მან უკვე აღარ დადიოს შემდეგში ალკოჰოლი. ხო და რა შეიძლება ეს დისულფირამი? უჩვენ ზიზღს, როგორ უჩვენ ზიზღს პაციენტს, როგორ და დისულფირამი ბლოკავს აი ამ ფერმენტს, მას ქვია ალდეჰიდის დეჰიდროგენაზა, რომ დაიბლოკება ეს ფერმენტი, ახლა უკვე პაციენტმა რომ დალიოს ალკოჰოლი, მის სხეულში დაგროვდება ძალიან ბევრი აცეტალდეჰიდი. მე გითხარ რომ ეს ხო ძალიან ტოქსიკური ნივთიერებაა ჩვენი სხეულისთვის, ხო, ეს ხედავ ამის ფორმულასაც. ეს ძალიან ტოქსიკური ნივთიერებაა ჩვენი სხეულისთვის და ხასიათება. ხასიათება იმით რომ ეს აფართოვებს სისხლძარღვებს. თუ გაფართოვდება სისხლძარღვები, ახლა უკვე პაციენტს სახეზე უკვე შეახურებს, ხდება სახეზე უკვე ხდება წითელი ფერისა. ასევე თუ გაფართოვდება სისხლძარღვები, რა მოვაწნევას? წნევა შემცირდება, ხო? ანუ ადამიანს უკვე დაუვარდება წნევა, როცა ის ალკოჰოლს მიიღებს ამ მედიკამენტის ფონზე. წნევა რომ დაუვარდება, რა მოაგულისწემის სიხშირეს, გულისწემის სიხშირე ავტომატურად გაიზრდება, ხო? აღმოჩნდა რომ ეს მედიკამენტი ასევე იწვევს თავბრუხვევის ძალიან ძიმე შეგრძნებას, გარშემო ყველაფერი ტრიალებს და მას შეუძლია გამოიწვიოს ასევე პულსირებადი თავის ტკივილი და შეუძლია გამოიწვიოს სუნთქვის გაძნელებაც. ამ ადამიანებში სუნთქვა ხშირდება და ძალიან ძნელდება, ხვდები? ანუ ესე რა გაიგეშენ? გაიგე ის რომ როცა პაციენტი არის აი ამ დისულფირამზე, ამ შემთხვევაში ალკოჰოლის მცირე დოზით მიღებაც კი იმდენად ზრდის აი ამ ნივთიერების შემცველობას სიში, რომ პაციენტს ეს აისახება წნევის დაქვეითებით, გულისწემის გახშირებით და სუნთქვის გაძნელებით. ახლა ის რა შესაძლებ მე? საქმე ეს არის რომ ანუ თუ ადამიანი ცოტა დიდოზით მიიღებს ალკოჰოლს ხომ აი ამ მედიკამენტის ფონზე, შეიძლება მოგდეს კიდევაც, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ძალიან დიდი რაოდენობით აცეტალდეჰიდი თქუნავს ადამიანის თავისთვის სუნთქვის ცენტრსაც და შეიძლება გამოიწვიოს სუნთქვის ცენტრის გათიშვა, ანუ სუნთქვის დეპრესია. ასე შეიძლება იყოს კარდიოვასკულური კოლაფსი, ანუ წნევა ძალიან დავარდეს და პაციენტი უკვე მოგდეს ამ კოლაფსის ფონზე. შეიძლება გამოიწვიოს გულის შეტევაც და შეიძლება გული გაჩერდეს კიდევაც. ან შეიძლება იყოს კრუნჩხვების სერიები და მერე დასრულდეს ეს ყველაფერი სიკვდილით. ანუ დაიმახსოვრეს ის ფაქტი, რომ დისულფირამი ეს ძალიან სახიფათო მედიკამენტია მაშინ, როცა შენ სვამ ალკოჰოლს. ამიტომაც არის რომ როცა თქვათ ჩვენ ასე რომ თქვათ გვინდა რომ პაციენტმა თავი დაანებოს ალკოჰოლის მიღებას, ჩვენ მას ძალიან ვაფრთხილებთ რომ ამ მედიკამენტის მიღების ფონზე არ გაიკაროს ალკოჰოლს, იმიტომ რომ ალკოჰოლთან გაკარება შეიძლება დასრულდეს პაციენტის სიკვდილითაც კი, იმიტომ რომ შეიძლება გაჩერდეს სუნთქვა, გაჩერდეს გულისწემა, გაჩერდეს ასე რომ თქვათ საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი ორგანოთა სისტემა და სიკვდილი დადგეს ამ მედიკამენტის მიღების ფონზე. ახლა ის რა შეიძლება საქმე? საქმეა შეიძლება რომ დისულფირამის მსგავსი რეაქციების გამოწვევა ასევე შეუძლია სხვა წამლებსაც. ნახე დააკვირდა კი რა წამლებს, მე გითხარი რომ
დღევანდელ თემაში უნდა გესაუბროთ, რატო არ შეიძლება ალკოჰოლის ფონზე წამლების მიღება. იმიტომ არ შეიძლება, რომ აი მაგათ აი ეს ანტიბიოტიკი, რომელსაც ქვია მეტროინდაზოლი, ძალიან ცნობილი ანტიბიოტიკია, ნუ ქალები იყენებენ ძალიან ხშირად აი სქესობრივი ინფექციების დროს, თქვა ტრიქომონიაზის დროს, ბაქტერიული ვაგინოზის დროს, ასევე გამოიყენებენ მას, თქვა კუჭის წყურის დროს, სადაც იყენებენ მუცლისყრის ინფექციების დროს ძალიან ხშირად, თქვა აი აპენდიციტის დროს, დივერტიკულიტების დროს, ნუ ძალიან ცნობილი ანტიბიოტიკია რა, მაგეთ მაგის თქმა მინდა. აი მეტროინდაზოლს ასევე შეუძლია შეასრულოს დისულფირამის მსგავსი ფუნქცია, მასაც შეუძლია დაბლოკოს აი ეს ფერმენტი ალდეჰიდის დეჰიდროგენაზა და ძალიან დააგროვოს აცეტალდეჰიდი. ამიტომ თუ პაციენტი ამ მედიკამენტის ფონზე დალევს ალკოჰოლს, მას შეიძლება თქვათ ჰქონდეს წნევის ვარნის ეპიზოდები, შეიძლება ჰქონდეს გულის შეტევაც, შეიძლება იყოს სუნთქვის გაზნების ეპიზოდიც და შეიძლება სუნთქვა გაჩერდეს კიდევაც, თუ დოზა იქნება ძალიან მაღალი ალკოჰოლისა ამ მედიკამენტის მიღების ფონზე. კიდევ რომელი მედიკამენტები ხასიათებია ასეთი დისულფირამის მსგავსი რეაქციებით? ასევე ეგეთი არის გლიზოფულინი, ძალიან ცნობილი ანტიბიოტიკი, ძალიან ცნობილი სოკოსაწინააღმდეგო საშუალება, გამოიყენება ტაბლეტების სახით, თქვათ აი ამ სოკოვანი ინფექციების დროს, კანის სოკოვანი ინფექციების დროს. ასევე ხასიათებია მსგავსი რეაქციები ცეფალოსპორინების ანტიბიოტიკების, როგორც არის თქვათ აი ეს ცნობილი ცეფალოსპორინი, როგორც არის ცეფოტეტანი. კიდევ ხასიათებია მსგავსი რეაქციები სუფანის შარდოვანაშ ჯგუფის მედიკამენტები, გამოიყენება ზოგჯერ თქვათ შაქრიანი დიაბეტის სამკურნალოდ და პროკარბაზინი, რომელიც არის მაალკირებელი ქიმი პრეპარატი, გამოიყენება ჰოჯკინის ლიმფომისა და თავისთვის სიმსივნეების დროს. მოგეთო დააკვირდი მე იმის თქმამდე და შენთვის, რომ როცა შესვა თქვათ ამ მედიკამენტებს, განსაკუთრებით აი ამას, როგორც არის მეტრონიდაზოლი, ალკოჰოლის მიღება უკვე აღარ შეიძლება, იმიტომ რომ შენ თუ მაინც მიიღებ ალკოჰოლს, ხომ ალკოჰოლის მიღების ფონზე შენ უკვე რახან ეს ფერმენტი გამორთული გავს, დაიგროვდება ძალიან ბევრი აცეტალდეჰიდი და შენ შეიძლება წნევა დაგივარდეს, გულის ცემა გაგიხშირდეს, ქონდეს გულის შეტევა, შეიძლება წნევა ისე დავარდეს, რომ იყოს კოლაფსის შემთხვევაც და სულ თქვაც გაჩერდეს. ამიტომ ამ შემთხვევაში უკვე ძალიან ძალიან მაღალია სიკვდილის რისკიც. ამიტომ ალკოჰოლის მიღების ფონზე დაიმახსოვრე, რომ ჩვენ აღარ ვსვამთ ანტიბიოტიკებს. გარდა ამისა, კიდევ უნდა იცოდეს ის ფაქტიც, რომ ახლა ზოგიერთი შეიძლება, რომ თავისი ნებით მისცეს, თქვათ, თავის ალკოჰოლზე დამოკიდებულ ნაცნობს დისულფირამი. არ გაკეთო ეგეთი რაღაცა, ექიმის დანიშნულების გარეშე არასდროს პაციენტს შეინებით არაფერი არ მისცე, იმიტომ რომ დისულფირამის მიღება შეიძლება დასრულდეს პაციენტის სიკვდილითაც. პაციენტი ყოველთვის უნდა იყოს გაფრთხილებული, რომ მას დანიშნული აქვს დისულფირამი და იქნება მსგავსი რეაქციები. მე გიჩვენე, რომ ამ ვიდეოს თავიდან ხელახლა კარგი გააზრებით უყურო, თითოეულს თქვა კარგად გააშინარსო. ასევე დაგჭირდება ძალიან მადლიერი თუ ამ ვიდეოს გაუწერებ სხვებსაც, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი არის მოყვარული ალკოჰოლისა და იმავდროულად არის მედიკამენტებზეც და მან უნდა იცოდეს, რომ რა შეიძლება მოხდეს მოცემულ შემთხვევაში. ეს არის ერთ-ერთი რეაქცია, რაც შეიძლება იყოს ალკოჰოლის მიღების შემთხვევაში. კიდევ ბევრი სხვა რეაქციაც არსებობს. ასევე გასაგებია, რომ ჩვენ გვაქვს რეზიდენტურის კურსი, ფარმაკოლოგიის კურსი, თუ ხარ დაინტერესებული მედიკამენტებით, გვაქვს ბიოქიმიის USMLE-ის კურსი და შეგიძლიათ ეგაც შემოგვიერთე. აბა, დროებით.